ყველაზე საინტერესო პროცესი, როგორ მიმდინარეობს ხვალინდელი კონცერტის ჩაწერა, შეგახედებთ და განახებთ რა ხდება შიდა სამზარეულოში. დავიდეთ. Ჩვენი თანაწამყვანები. ნინი იმზადება სცენაზე ასასვლელად. აბა, როგორი განწყობაა და რა ელოდება ხვალ მაყურებელს? განწყობა უმაღლესი, ჯერ შეხედეთ რა ლამაზი არის სცენა. და ზოგადად ანრის ბოლო ნამუშევრებიდან თუ ვიმსჯელებთ, მე მგონი უკვე ცხადია რა ელოდება მაყურებელს, იქნება უმაგრესი კონცერტი. მაგრამ ეხლა კიდე უფრო განსხვავებული საღამო იქნება, განსხვავებული რეპერტუარი. განსხვავებული ისეთი პატრიოტული და ვფიქრობ, რომ ასეთი ტიპის კონცერტი ბევრი არ ექნება ჩვენს მაყურებელს ნამდვილი, შეიძლება ითქვას, რომ საუკეთესო. ძალიან ველოდები ხვალინდელ კონცერტსა, უკვე ხვდები რომ რაღაც სასწაული ელოდება ჩვენ მაყურებელს. მინდა წინას არ მიულოცოთ, რომ ძალიან საინტერესო პროექტი გამოვა ჩემს აზრით და მიულოცე 26 მაისს იმედის მაყურებელს. ყველას მიულოცოთ. რა თქმა უნდა, აქ ვიზანდება ვინც საზღვარგარეთ არის, ყველას ინტერესი ჩვენი ყველაზე დიდი დღე არის, ალბათ მე ვფიქრობ ჩვენ სახელმწიფო პროექტის, იმიტომ რომ ამ შუაგე მარტო რატომ და რისთვის ყველა კარგად ვიცით და ბედნიერები და ბედნიერება უშევა ჩვენს ქვეყანას წარმატებები გამარჯვებები და ნამდვილად ყველაფერი კარგი და აღარ მოგაცდენ და ველოდები ჩვენს ნომერს ხვალ ეთერში მადლობა პირიქით ანრი გრიგსის სწორებს გამოვიჭერ და ვკითხავ ანრი რა ელოდება ხალ მაყურებელს? მე ვიცი რა ელოდება. დაუვიწყარი საღამო და გაცოცხლებული ისეთი სიმღერები, რომელიც ალბათ უკდავი არის. ძალიან მინდოდა ასეთი კონცეფციის კონცერტი გამეკეთებინა და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია რომ სატელევიზიო კონცერტად ვაქციეთ, რომ რაღაც კიდე სხვა ესთეტიკა ჰქონოდა ამ ყველაფერს. მე მიყვარს ეს სიმღერები, რასაც ეს სიმღერი გიждდები, თაობებს გიყვარს ამ სიმღერებზე გავიზარდეთ და არ ვიცი თუ მაყურებელს მოეწონება და ცოტაო ემოციას გამოიწვევს ეს კონცერტი, მე ბედნიერი ვიქნები, რა ვიცი. ემოციას გამოიწვევს, იმიტომ რომ დარბაზში უკვე ესეთი ემოცია იგრძნობა, რომ გამორიცხვა. აი მაგ მახარებს თუ ასე რა გაგია რა. მაის იპი აღია ტელევიზიის ეთერში გადის უმაგრესი კონცერტი და უმაგრესი ადამიანის კონცერტი და ჩემი თხოვნა იქნება რომ უყუროთ და დაატკბეთ უბრალოდ ეს ძალიან გესიამოვნება და მოყოლეთ ძალიან დიდი მადლობა ჯერ ანრის და მიყვარხართ მე 22 საათზე გვიყურეთ 26 მაისს ამ მიწვნილ კონცერტზე პირდებით რომ ჩვენ ცეცხლს დავუმატოთ ესე იგი, ანდრის არაჩვეულებრივი ოჯახი ამ შანს ხელიდან არ გაუშვებ, მოგესალმებით, არაჩვეულებრივად გამოიყურებით. ვიცი რომ ნინო და ომარი სპეციალურად იტალიიდან ჩამოვიდნენ, რომ ხვალ მაყურებლის წინაშე წარსდნენ და მაგდა, აბა როგორი განწყობა და რა ელოდება ხვალ მაყურებელს? დიდი ზეიმი ელოდება პირველ არაჩვეულებრივი კონცერტი. ზია სპეციალურად ჩამოვედით, როგორც აღნიშნეთ, ჩვენთვის ძალიან ემოციური დღე იყო, რამე თუ აი ეს სრული შემადგენლობით ფაქტიურად არასდროს გვიმღერია ესე ფაქტ სცენაზე არა სცენაზე არასდროს გვიმღერია და ვარწმუნებ ტელემაყურებლებს რომ ხვალ არაჩვეულებრივი საღამოა ეს. სიურპრიზად ვტოვებთ რას შეასრულებთ ხვალინდელ კონცერტზე, ამიტომ აუცილებლად ხვალ 22 საათზე იმედზე არ გამოწოთ არაჩვეულებრივი კონცერტი. რომელიც
მაყურებელს ძალიან უყვარს და ენატრება. და ამისთვის დიდი მადლობა ანრის უნდა გადაუხადოთ და ყველას თქვენ, ვინც მიიღეთ ამაში მონაწილეობა. დიდი მადლობის, იმიტომ რომ მართლა საოცარი სიმღერები შეარჩია სმენელისთვის საყვარელი და მონატრებული შესწორად აღნიშნა. აი მე ვაი მენახეთ რა ლამაზები, როგორ თავადებო რა ლამაზები. ჩვენი ნომერი ძალიან სანახაობრივი, ძალიან კარგი ხარისხის გამოდის. როგორც ყოველთ. ყველა ასაკის მსმენელს რომ მოეწონება ისეთი სიმღერა გვაქვს შერჩეული. ნამდვილი ზეიმი იქნება. მოკლედ ამას გიტოვებთ. ხო, დიდი ერთ-ერთი გრანდიოზული ნომერი გამოვა და რა თქმა უნდა ანდრეს დამსახურებით. იდეა ყველაფერი ანდრეს ეკუთვნის. ჩვენც შევუერთით მის არაჩვეულებრივ კონცერტს, ისევაც მადლობას ვუხდით. ძალიან ველოდები. გთხოვთ სცენაზე. აი მუსიკო პირველ რიგში მოგესალმებით ხალბატონო მუსიკო ნერვიულობთ ხოლმე? არიფიცა მე მიულობ ჩემო კარგო მინდა რომ ყველანი კარგად იყოთ და არაჩვეულებრივი კონცერტი რაცაც ვხედავ კიდე უფრო არაჩვეულებრივი სულ ყოველთვის კარგია ხოლმე მე ვერ გამოვარჩევ ანდრეის კონცერტებს რომელია უკეთესი მიყვარს ჯანდი ძალიან მე მგონი დალი დამეთახო აი მე არა ეს მორიგი ნებად აი გრძნობების ღელვა და ემოციების ისე სავსე ვარ. აი, ნუ რაღაცა იმაზე ვიტირე კიდეც. ხო, ნამდვილად ემოციური. ვიცინე კიდეც, აი, არ ვიცი ახლა. ემოციებს შინაარსობრივად ძალიან ემოციურია ნამდვილად. ეს იქნება არაჩვეულებრივი კონცერტი, რომელიც ჩვენ სამშობლოს ეძღვნება. და ყველა ის სიმღერა, რომელიც გაჟღერდება, თქვენ ძალიან კარგად იცით, ოღონდ ახალი ვერსიებით და მე ვფიქრობ, რომ ყველა ქართველს ძალიან გულზე მოხვდება, იმიტომ რომ ანდრის კონცერტები მოგეხსენებათ, ყოველთვის ძალიან საინტერესოა, მრავალფეროვანია და ეხლაც გპირდებით, რომ ასეთივე არაჩვეულებრივი კონცერტი იქნება. მე ძალიან მიხარია, რომ ვარ მონაწილე ამ კონცერტის ანდრისთან ერთად და სხვა არაჩვეულებრივ მონაწილეებთან ერთად და გელოდებით არ გამოტოვოთ 22 საათზე.